გამარჯობათ დღეს 4 თებერვალია და ეს ჩემი ჩანაწერი ჩემი ბლოგის 51 ნაწილი იქნება. სწორედ წინა ჩანაწერი 50 გუშინ იყო ეს, გუშინ ლაპარაკობდი და შევჩერდი საუბარზე ვიყავი, ესე იგი ვსაუბრობდი, როდესაც დისიდენტები მივდევდით კაგებეშნიკებს, ესე იგი ეს ხდებოდა თბილისში. ალბათ ვინც მოისმენს წინა გადაცემას და დასასრულში არის ეს, ხო. ეს ცოტა ხანი გაგრძელდა, დიდი ხანი არ იყო. მე ავყევი სადღაც რა ქუჩა არის, ესე იგი თუ არ ვცდები დადიანის ქუჩამდე ავყევი, დადიანის ქუჩა უნდა იყოს და დავანებე თავი და გამოვედით, მე პარალელური ქუჩა იყო ხო ეს და ლენის მოედანზე გამოვედით და გავნაგზე მე ჩვეულებრივად ესენი გაუშვიდნენ, სადღაც წავიდნენ. ეს იყო რამდენჯერმე მე მოუყვა მერაბ კოსტავა თამრიკო ჩხეიძეც, რომ ალბათ ისტორიაშიო არ არის ასეთი ხშირი, რომ კგბ გარბისო და დისიდენტები მისდევენო. კურიოზული შემთხვევა იყო და მე ხო წინა გადაცემებში თქვი, რომ რუსეთში, უკრაინაში, ბალტიისპირეთში, ყოფილ საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებიდან გამოდის ეს კგბ-ს ხალხი, გერეუქვია თუ კიდე რა ვიცი მე და იმ კგბ-ს მეხუთე ადგილს ეძახიან, რომლებიც დისიდენტებს დაძდევდნენ და რა ვიცი, ახლა თითქმის ესე იგი სანამ საბჭოთა კავშირი დაიშლებოდა, მანამდე გრიფით საიდუმლოედო ამას და საიდუმლოდ იყო და დღეს ამას ყველა ლაპარაკობს. ჩემი აზრით უნდა იყოს, უნდა გაიხსნას ყველაფერი ეს და ვინ რა იცის კიდე თქვას კიდევაც. იმიტომ რომ რამდენი წელი გავიდა, ხო 35 წელია გასული მის შემდეგ, რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა და ხო აქვს ყველაფერს ხანდაზმულობის ვადა. ხო და ახლა იქ ვინც ჯერ ისინი მოგდევდნენ ამ დისიდენტებს თუ ეროვნული მოძრაობის ხალხს, მერაბ კოსტავა იჯდა წინ, ხო თქვი, უკან თამრიკო ჩხეიძე და საჭირთან მე ვიყავი. და ჟიგულით იყვნენ ორი, ხო და ვინ იყვნენ ისინი, ხო? დამთავრდა ის უკვე მორჩა წასული საქმე არის და ინტერესით უბრალოდ ეს რომ გამოსულიყო ვინმე და რო ეთქვა რომ ესეთი კურიოზული შემთხვევა მოხდა. რა მოხდებოდა ახლა? დიდი არაფერი, ხო? ასეთ რამეებს ყვებიან უკვე, რა ქვია. ხო და ქართული იმაში ეს გინდა დისიდენტი იყოს და გინდა ეს კგბ-ია თუ კომპარტია თუ რამე, ხმას არ იღებენ, ჩუმად არიან. გინდაც შევარნაძემ ეგერ წაიღო იმ ჯოჯოხეთში თავისი ეს რაღაც საიდუმლოებები იცოდა, იმ გამსახურდია რაც მოხდა, როგორ იყო, ხო რა ვიცი ახლა როგორად თქვა. ვერ მოასწრო, უნდა თქმა, არ უნდა ბოლომდე დამალა ეს ისა სიმართლე. და არა მარტო ეს, ხო, ყველა ისა და ზოგი კიდე იმ ვიღაცა რო არის იმის მომხრე, რა ქვია, თუ სახურობდა პირდაპირ, არ უნდა აღიარება, ხო? და მე ისიც თქვი ახლა აგერ რომ ის მეთქი აღმოსავლეთ ევროპაში როგორ მოხდა. ძალიან არამტკივნეული იყო და შეგნებულად შეხვდა ის, რა ქვია, საიდუმლო სამსახურის წარმომადგენლებიც, ისინი, რა ქვია, აგენტურული რაღაცა ერქვა, ქსელი იყო, ხო და მოსახლეობა და დიდი არაფერი არ მოხდა რაღაც. არავინ არ დაუხრეტიათ და ციხეში არ ჩაუჯენიათ და ერთი რა უბრძალეს, რომ სახელმწიფო დაწესებულებებში, მაღალ თანამდებობებზე ვეღარ იმუშავებდნენ, ისიც გარკვეული დროის მანძილზე, არ ვიცი ახლა ჩეხოსლოვაკიაში, გერმანიაში თუ რამე პოლონეთში თუ სხვაგან
5 წელი იყო თუ 10 წელი იყო თუ ან სამუდამო იყო, ეგ მე აღარ მახსოვს და ვერ ვიტყვი ხა, თავს ვერ გამოვიდებ. ხო და ნუ აი ესეთი ის არის და გარდა ნუ კგბ-ს რა უნდა დაემდურო ხო აგერ წიგნი გადმოვიტანე მე აგერ ამაკ ხლა ხო და ჯერ კიდევ გადაშლილი მაქვს გუშინის მერე ხო და ხანრას აღმოაჩენ ხანრას ესე იგი ამ აი პატარა რამდენიმე გვერდი გადავშალე და სულ ტყუილები წერია და როგორ ტყუილებსაც გააჩნიათ იცით საწინააღმდეგოს შემოატრიალებს ეს კოკო გამსახურდია და სათავისოდ ლაპარაკობს აქ ერთ მომენტში აქ სადღაც ლაპარაკობს რომ ისაო გამსახურდია მეს უთხრაო თამარ ჩხეიძესო და თამარ ჩხეიძემო უთხრაო რომ არა პირიქით ხო ხლა დავაზუსტებ მე ესე იგი გამსახურდიამ უთხრა რომ აიო მერაბიო და მერაბიო არ ადასტურებსო თამრიკო ჩხეიძემ უთხრა მერაბი ამას არ ადასტურებსო და ზვიადმა უთხრა მერაბი ამას თქვენ მერაბი თქვენს გამო არ ადასტურებსო აღარაფერს არ ადასტურებს თქვენს გამო ნუ აგერ წერია სიტყვა სიტყვით ხო რადგინათ ხლა ხო მეორე კიდე თვითონ კოკო იძახის იმას და წერს აგერ ხო მეორე იყო თამრიკო ჩხეიძე მიაძახა საწყავს ზვიადს რომ ნასეთკა ხარო შენ თუ მერაბისთან ჩაგვსვესო კამერაში ნასეთკა ყოფილიყარო ნასეთკა ხარო და არც ზვიად გამსახურდიას ქონია რეაქცია არ გამოყვა ამას არც იქ ყოფილი პოლიტპატიმრები ესწრებოდნენ რა ქვია ნუ ზვიადის მომხრე ახლა ზვიადის მომხრე არ იყო იქ მაგალითად იყო პოლიტპატიმარი ვახტანგ ძაბირაძე რესპუბლიკური პარტიიდან რომელიც სწორედ აი პოლიტიკური მუხლით იჯდა პერმის საკონცენტრაციო ბანაკში პოლიტპატიმართა ბანაკში და ის ხო არ გამოიდებდა თავს მაგრამ იმის მომხრე ეგერ ჭანტურიამ და წერეთელმა ხმა არ ამოიღეს და გამსახურდიას უნდა ეთეხა ეს ამბავი კაცო ვინც ეხლა ციხეში არის ნაჯდომი ხო და ნასეთკა რო გიწოდონ ადამიანს ხო შეურაცხყოფა ნასეთკობა იგივე ესე იგი აგენტობასაც ნიშნავს შპიონსაც და უფრო დამამცირებელია იმ შპიონზე და აგენტზე ციხეში რო კამერაში ვიღაცასთან რომ აი ესე იმას შეგაგზავნია და ამას ნუ უგალოვნიკები თუ რა ქვია ნუ შავ სამყაროში ის არის ხო სიტყვა მოიგონეს ნასეთკა და გამსახურდიამ ხმა არ ამოიღო ესე იგი შეიფერა ვერ დაამტკიცებდა ჯერ ერთი რომ ის მართლა იყო თუ არა მერაბისთან შეგზავნილი და ესე იგი იყო თუ არა ნასეთკა მაგრამ აი ესე ხო ბევრი ის არის ხო და კიდე რა ვიცი ყოველ იმაზე იმაშვება რა ეს კოკო აგერ რაღაცას მოვკარი გვარია ჩემი ლაშქარაშვილის აგენტობა დისიდენტობის საკითხი და ზვიადის რაიო აზრი ან ეჭვი ამის შესახებ ფაქტია რომ იმ მოცემულობაში კონფრონტაციის თავიდან აცილების მიზან შეწონილობის გათვალისწინებით ზვიადს მსგავსი ინფორმაცია არავისთვის მიუციაო უარყოფს ეს კაიგეთ მაგრამ დრო რო გავიდა ეხლა მე კოკოს ვარიანტში რო დრო იმას ავქნა რა იმ დროს 99 წელში ამას ვერც მე ვიტყოდი ვერც კოკო თუ მოკო და 90 წელში აქედან 1 წელია გასული რომ რატო ეხლა მერაბი კოსტავა და ზურა ჭავჭავაძე გარდაცვლები არიან და პასუხს ვერავინ ვერ მოსთხოვს ამ ზვიადს და მის მომხრეებს და გინდაც ეს კოკოს და აი ესე იმაშვებიან ხო უფრო თავის რასაც უნდა იმას იძახიან ხო მე რა წერია აქ ფაქტია რომ იმ მოცემულობაში ხო ეს წავიკითხე უკვე გათვალისწინები ზვიადს მსგავსი ინფორმაცია არ მიუწია გამოდის რომ მანანა არ ჩვაძის დესტრუქციული თავშეუკავებლობის და შეგნებულად
ინსპირირებული განხეთქილების ცელობის გამო თამარ ჩხეიძესნაირ ზვიადის მოძულე და არასახელმწიფოებრივად მოაზროვნე სუბიექტებს ხელფასი გაეხსნათ კიდევ ერთი დარტყმა მიეყენებინათ ზვიადისთვის ღირსების სასამართლოზეო. რაშია ახლა საქმე და სხვათა შორის ზაქარია ლაშქარაშვილმა პარიზიდან დარეკა ზვიად გამსახურდიას ბინაში და შეეცადა საკითხის გარკვევას. მას ტელეფონზე შეხვდა მანანა არჩვაძე, როდესაც ლაშქარაშვილმა იკითხა შეიძლებოდა თუ არა ზვიადთან საუბარი. არჩვაძე მიუგო. ეგ აკლია ზვიადს გუშინდელ ტაქსისტს კაკებესთან შეკრულ და გაყიდულ კაცს ესაუბროსო. გამოდის რომ მან პირდაპირ დაუდასტურა ლაშქარაშვილს ის, რაზეც ზვიად გამსახურდიას მეორე მხარე ღირსების სასამართლოზე ედავებოდაო. არადა ტელეფონზე რომ შეხვედროდა, ხომ მოისმენდა ლაშქარაშვილი რომ ზვიადი მას აგენტად არ ასახელებდა. ეხლა ერთი წლით რომ გადავახვიოთ წინ, რას დაადასტურებდა ზვიადმა, ხო უკვე ვილაპარაკე რომ ეს ხოშტარია გამოაგზავნა, მერე ის მერაბის გარდაცვალების შემდეგ ზურა ჭავჭავაძე ჯერ კიდევ ცოცხალი იყო, კომაში იყო და აზრზეც კი მოვიდა და იქ რა ქვია ჩემ ბლოგზე არის თქვი იმას წინა გადაცემაში გუდავას და გამსახურდია საუბარი წერილი არის გაზეთიდან გადმოტანილი. იქ კიდე უკვე ის არის ნაგლად პირდაპირ რეებს ლაპარაკობს აგერ წერია. ამ სასამართლოს მსვლელობის გარკვეულ მომენტში ხო კაი ეს კიდე კოკო კიდე ამყარებს იმას და იმეორებს, ესე იგი ტაქსისტიო რა. ეს არის მე ხო ვთქვი რომ სულ არაფერი ამის მერე რასაც კოკო 99 წელს და მერე გამსახურდია 90 წელში მაიმუნობს შანტაჟი მუქარა და მერე რა ვიცი რა დავარქვა ბანდიტური თავდასხმა ჭავჭავაძის საზოგადოებაში სეიფის გატეხა წაღება იქ ვიღაცის ძევლად წაიყვანა ეს ანზორ აბჟანდაძე ვილაპარაკე აღარ გავაგრძელებ მაგაზე და 2 წლის შემდეგ ეს ქალი ხდება საქართველოს პრეზიდენტის ცოლია, ზვიადი გახდა პრეზიდენტი და ეს გახდა პირველი ლედი. და თქვენ მოისმინეთ ხო აგერ YouTube-ში არის თუ წინა კი არა იმ წინის წინა იმაში ჩავთე მე ის ფირი საუბრისა, სადაც რამდენჯერ გაიმეორა და ეხლა ეს კოკო გამსახურდია იძახის ტაქსისტიო. ხლა რაშია საქმე მაგალითად ლეხვალენსა რომ დაელაპარაკებიყო ხო? ალბათ იმაში ელექტრიკო შენაოდა ეტყოდა რომ როგორც მე მითხრა დაეგდე მაგ ტაქსეო და ეთრიე პარიშიო ლეხვალენსას ეტყოდა აიღე ეგატუერკა და შეარჩე იმ შტეპსელში და სადღაც და იყავი ეგდე მანდ იმაშიო და უტრიალე და უჩხიკინე შენი ატუერკაო და ლეხვალენსა ერთ-ერთ ინტერვიუში ჟურნალისტი შეეკითხა აიო თქვენო ელექტრიკი იყავითო და ლეხვალენსამ აიღო და ჯიბიდან ამოიღო და ატუერკას სწორედ ქართულად რა ქვია ატუერკას ფრანგულად უღნევისი ქვია და ქართულად რა ქვია ხო ხვდებით ხო ატუერკაზე ლაპარაკობ და ამოიღო ჯიბიდან და აჩვენა რომ პრეზიდენტი იყო უკვე და მე რა პრეზიდენტი ვარ მეო აი ეს ატუერკაო სუ ჯიბით დამაქვს ეს ატუერკა არისო მარტო იმაში კი არ არისო ელექტრიკს დრო ადგება რამეო ყველგან არის საჭირო ეს ატუერკაო პოლიტიკაშიც კიო ხო არ მორიდებულა და უცა
პოლონელმა ხალხმა ეს ლეხ ვალენსა აგერ პრეზიდენტი იყო კაცო. ხო მეორე კიდე ტაქსისტი აუჩემებიათ ამ ზვიადისტებს. ბიჭო აღარა ვარ ეს ტაქსისტი. გაიგეთ თქვენა. იმ ტაქსისტის მერე აგერ წინა გადაცემაში თქვი სორბონის უნივერსიტეტში ვსწავლობდი და ახლა დიდი ის არაფერი ჩემთვის დიპლომი რო აუჩემებია, ჩემთვის არაფერი ის არ აქვს დიდი მნიშვნელობა და ხალხი რო ისა თავის შვილებს იმაში აგზავნის ოქსფორდი და რა ქვია ამ სორბონაში თუ გინდა და კემბრიჯში და ისა მე არაფრად არ მიმაჩნია ეს დიპლომი ზოგს 5 დიპლომი უდევს ეგერ ჯიბეში და ხოიც ყველა იძახის რომ დღეს ტაქსის მძღოლად მუშაობენ და ისიც ანატრელია ზოგს კიდე ხო და ტაქსის მძღოლი არაფერ შუაში არ არის ტაქსი აღარ ვიმაშვები მე კაცო ტაქსი კი არა იმ ტაქსზე ვიმუშავე თბილისში ისა 4 წელი ზუსტად 4 წელი ვიმუშავე ზუსტად გეტყვით 1979 წლის აპრილიდან 1983 წლის აპრილამდე სანამ კგბ-მ არ მოხსნა კაცო კგბ ჩაერია ჩემს მოხსნაში ხლა ეს საკვირველი იქნება ზოგისთვის მაგრამ მე მაგაზე ხო ვილაპარაკე სწორედ აი ამ დისიდენტობის და დაპატიმრების ის მოამზადეს რომ იქ საბრალდებო დასკვნაში ან განაჩენში ჩაეწერათ დროები თუ მუშევარი აი ეს ამის გულისთვის მომხსნეს თუ არა ახლა იმისთვის მე ვიმუშავებდი და მუშაობის პროცესში დამაპატიმრებდნენ დიდი ის არ აქონდა განსხვავება იმ კგბ-ს ხო ამავე დროს ესე იგი რამდენი 22 წელი ვიმუშავე პარიზში ავტობუსზე ტაქსისტი აღარ ვიყავი ავტობუსის მძღოლი ვიყავი ხო ავტობუსი როგორი ახლა თან საპასუხისმგებლო იყო ვიტყვია კიდევაც ეს და გავიმეორებ ახლა რა არის მოსარიდებელი ტურისტული ავტობუსია დღესაც დადის აწერია Big Bus ეს დიდი კომპანია არის ამერიკაში არის აგერ ევროპაშია ლონდონში და ინდოეთში, ჩინეთში და ამერიკაში, ლოს-ანჯელესში, ვაშინგტონში რომელი ერთი და Big Bus ქართულად რომ გადმოთარგმნოთ ნიშნავს დიდ ავტობუსს, რატო ეხლა რომ სიმაღლეში არის 4 მეტრი და 60 სანტიმეტრი. ანუ მეორე სართულზე რო ავა კაცი, გადახდილი არის თან ეს ავტობუსი და მეორე სართულზე რო ზის ადამიანი ავტობუსი ქუჩაში მიდის მეორე სართულში ესე იგი ფანჯრებში შეგიძლია ესე იყურო რა მეორე სართულია ფაქტიურად სახლების ესე იგი იმას ზომებს გეუნებით რა და გარდა ის რომ 4 და 60-ია სიმაღლეში და გზავრებისთვის არის 96 ადგილი. ასე რომ 96 ადგილიანი თვითმფრინავიც არის კაცო და ესე იგი მე მქონდა პასუხისმგებლობა და მანდობდნენ 96 ადამიანს. 22 წელი ვიმუშავე 2000 წლიდან და გავედი 2003 წლის დასაწყისში თუ 2002 22 წელი ვიმუშავე ამ ავტობუსზე და ერთი ავარია მქონია გაკეთებული. აი პარიზში დავდიოდი ხო? და ახლა მე თავს კი არ ვიქებ უბრალოდ ფაქტს ვიძახი და პრინციპში საკებარიც იმიტომ რომ რამდენი სხვა მძღოლების უმუშავიათ ყველას ქონია ეს ავარია. და როგორი ავარია იცით 4 და 60 რო არის სიმაღლეში ზოგი გაქანდა და ხიდში შევარდა ხიდის ქვეშ ტუნელში უნდა გასვლა და წარმოიდგინეთ ხიდის ზომა იყო თქვათ 3 მეტრა ნახევარი 4 მეტრა და თელი ეს რაც იყო ზევით წაასხიფა მოკლედ და
ხალხი გადაყარა ბოლოში ამ დარტყმის შედეგად და ხალხი მოხვდა საავადმყოფოში და რამე მე ესე იგი რა ქვია ეს ფირმა ფრანგულად ფირმა საზოგადოება არ დაზარალებულა ჩემით ესე იგი რომ ანდეს ის ავტობუსი არც ავტობუსი დამიზიანებია ესე იგი თითქ აი რო გითხრათ ნაკაწრი არ დამიტოვებია და არც ხალხი გამსახურდია თქვენ გერაცვალეთ თქვენა ხალხი ჩააბარეს ქვეყანა აწყობილი ესე იგი აი როგორ გითხრათ შვეიცარიული საათივით აწყობილი ქვეყანა ჩააბარეს 5,453,000 და წაღარ გუშინ თუ როდის იყო წინა გადაცემაში თქვი არასწორ გზაზე დააყენა და ამის გამო არის რომ დღეს იმ დროინდელი ესე იგი 3,991,000 ქართველიდან 22% არის დარჩენილი. მე ახლა საქართველოში არ ცხოვრობ, იქ აღწერის საბუთებთან არ მაქვს ისა და გითხარით ხო აგერ ბატონი დემურგიორხელიძე, მე შალვა ნათელაშვილი ლეიბორისტული პარტიის თავმჯდომარეა, ის რა ქვია თეიმურაზ შაშიაშვილი პარტია თეთრების და მისი რა ქვია მეცნიერთა კონგრესის ალბათ რა ვიცი რა დავარქვა თავკაცი ესენი იძახიან რომ საქართველოში არის დარჩენილი 1,200,000 კაცი შალვა ნათელაშვილმა ვიდეოში გამოსვლაში თქვა 1,200,000 იმან რა ქვია დემურგიორხელიძე 1,340,000 და სხვები გამოდიან აი ამ 1,200,000 1,300,000 გინდა 1,400,000 იყო გინდა 1,500,000 თქვენ ჩემ ესე იგი 3,991,000 4 მილიონი დავამგვალოთ რა 4 მილიონიდან 1,500,000 დარჩეს საწავიდა ეს 3 მილიონი გეტყვა მეტი ხო 2 მილიონი ნახევარი თუ 3 ხო 3 მილიონი ქართველი საწავიდა ხო და ესე არის არასწორ გზაზე დააყენეს და ისიც ამთქვი რომ გზა თუ შეგეშლება მე ამ ევროპული სტანდარტებით 20-30 კილომეტრი უნდა გაიარო მე მაგალითად სახლში რომ მოვდიოდი და ზოგჯერ ხო თქვი რომ ტელეფონს უსმენდი ხო და რომ შემშლია გზა და ერთი აი გზა რო იყოფა ხო გზაჯვარედინი კი არ არის აი ერთი პირდაპირ მედის ერთი მარჯვნივ მედის და თან GPS-ი ჩართული მაქვს და ის იძახის რომ გაუხვია მარჯვნივ რამე და მე ყურადღება გადამიტანია რომ თქვათ რაღაცა ჩართული რომ მქონდა ტელეფონი და უსმენდი ვიდეოს დამთავრებულა და მეორეზე მინდა გადავთა და მეორეზე სანამ გადავთე და ერთი წუთი ერთი წამი თუ რა იცი რა გადავთე და გამოვიხედე უკვე შემშლია ესე იგი და ვერც მივხვდი და მორჩა წავედი უკვე სხვა გზაზე შევსულარ და სულ სხვა მიმართულები და ვეღარ მოვატრიალე ესე იგი რა წარმოიდგინეთ ახლა ვინც იცის პარიზი პერიფერიკზე რომ შემეშალა და სხვაგან მისი ვერსალის მიმართულებით რომ წახვიდე რა იმაზე პერიფერიკიდან რომ მანქანა რომ მიდიოდა იმას მივყვები და აქ კიდე ტელეფონში იმაზე შევხედე და გავედი და ვერსალში და წავედი და 20 კილომეტრი სანამ ვერსალში ჩავედი სანამ იქ ვერ მოატრიალე ვერაფერი აი ეს არის ეს პოლიტიკაც იმ მაშინ დააყენა ეს ისა რა ქვია ამ კაცმა ამ არასწორ გზაზე თორე რო იძახიან ზვიადი პატრიოტი და როგორ არ იყო კი პატრიოტი იყო აი ეგ დაუკვირდით ახლა ამ ზვიადისტებმა რასაც ახლა ვიძახი და ბევრჯერ მithქვია და დამიწერია კი არა მაგრამ პატრიოტი იყო რა თქმა უნდა აბა 17 წლის ბიჭებმა ეგერ ის რა ქვია გააპროტესტეს უნგრეთში საბჭოთა ჯარი შეჭრა ხო და გააკრეს რაღაცა 4 თუ 5 პროკლამაცია იმაზე ბოძებზე ხო პატრიოტი იყო რა თქმა უნდა ყოველთვის იყო რომ მოინანია და იმ მონანიებას რო კითხულობს მაშინაც პატრიოტი იყო მაგრამ
მაშინ იმ მომენტში შეშინებული პატრიოტი იყო, აი წურწუნა მეთქი რო ვთქვი, ხო? აი წურწუნასავით იყო შეშინებული. მართალია, ჯერ პრეზიდენტი არ იყო, დისიდენტი იყო, ხო? მაგრამ შეეშინდა, რისა შეეშინდა? რომ დაიჭერდნენ რა, ეხლა იმან დაინახა კგბ-ს იზოლატორში რო ყავდა და ის რომ მიუტანეს ბალანდა. ის ბალანდა არ მოეწონა. იმას უთხრეს კიდე ეს არაფერი, ეს კაი ის არის კიდე შენ ციხეში რომ მოხდები, იქ ნახე მერე რა იქნება და გადაირეოდა კაცი ხო იმაზე რა ქვია ახლა გამსახურდია არაფერს არ მოაკლებდა იმას თავის შვილს ხო და კონსტანტინე ხო ისო გამსახურდია წითელი ინტელიგენცია მამამისი რაფერის ინტელიგენცია იყო არ იყო ისა წითელი ინტელიგენცია იმას ახალგაზრდებს არ ეცოდინება და საბჭოთა დროს იყო ნუ ასეთი ცეკას მაღაზია იყო და მთავრობის სასახლესთან რაღაცა მე არ შევსულარ და ტერიტორიულად სად იყო არ ვიცი მე და კოციეს კონსტანტინე გამსახურდიასო ქონდაო ისაო რა ქვია საშვი და რაღაც ნუ ლიმიტირებული იყო თუ როგორ იყო მე რო არ ვიცი ხო არ ვიცი ახლა იქ როგორ იყო შევიდოდა კაცი და ტალონები ქონდათ თუ რასაც უნდა იყიდიდა და რამდენსაც უნდა იყიდიდა მე ეს არ ვიცი ნუ პროპუსკიო თუ საშვი ხო და კონსტანტინეს ეს ქონდა და იქ რო შევიდოდა ის ცეკას მაღაზიაში ხიზილალა ღირდა 4 მანეთი და ნუ შოკოლადლი კარაკი და რაღაცეები რო რაც ცოტა ისეთი ის იყო რა ასატრინაიდო ეგერ რამდენსაც გინდა მოაჭერნებდი და გამყიდველია უნებოდა ბელო გააგინდა თუ ასატრინა გინდა მაის დელიკატესები ხელმისაწვდომი იყო ვისთვის აი წითელი ინტელიგენციისთვის და ცეკაში ვინც მუშაობდა და შეიძლება იმ ცეკაში დამლაგეველიც მუშაობდა და ეს რა ქვია ყარაულიც მაგრამ იმათ არ ეკნებოდათ ეს საშვი ქონდათ აი ამ ხალხს ხო და აი ასე ფუფუნებაში და გოგლი მოგლზე გაზრდილი გამსახურდია უცებ მოხდა კგბ-ს იზოლატორში და ნახევრად ჩიერი დარჩა ალბათ იქ ახლა დილას ჩაის მისცემდნენ ხო და ჯერ კიდე ხო ისა სამჯერ კი აჭმევდნენ მაგრამ ახლა იმ ნამზორი რასაც ამოუღებდა და კარმუშკაში რასაც მიაწვდი და ის უნდა იყო ხო იმას ვერ დაიმატებდა და თან კიდე არც ის მოწონდა ალბათ ხო ის ცოტა იყო თუ ბევრი იყო არა აქვს მნიშვნელობა და აი ეს არ მოეწონა ხო და შესთავაზეს რომ ვიჯო უნდა მოინანიო ასე და რამე და გაგიშვებ თუ რაღაცა იყო რამე კი მეც მითხეს მოინანიე და აი მაგალითი მომიყვანეს რომ გამსახურდიას ხო დაინახე ეგერ გადასახლება მივეცი და იქ იყო ყიზლაში და შველივრად იყო 1 წელი აიყო და შენც ესე და რამე და ალბათ სულ ყველას უთხრეს იქ ვინც დაიჭირეს ჩემპაძელნიკებსაც უთხრეს ეს გოგბაიძეს და იმას რა ქვია კი ხლა ტარიელმა მითხრა ისო იმას სხვა გაუმძებელი ყავდა იმას ყავდა ხმალაძე მე მყავდა გორხელაშვილი და გოგბაიძეს ისა რა გვარია შარმანაშვილი არა ნუ რაღაცა გვარი იყო აღარ მახსოვს და მეც მითხრეს ესე იგი და ნუ რომ იმან ტარიელმა გოგბაიძე მოინანია და შენც მოინანიე თუ არა და შენ თუ არ მოინანიებ იმათაც მეტი სროკი ექნება და შენ გამო და ნუ აი ესეთი რაღაცეები ნუ იცოდნენ ხო ამ კგბ-ს ისა და ნუ ფსიქოლოგიური ზეწოლა თუ რამე და მე აი ეს არის განსხვავება ალბათ შეიძლება ახლა მე ვწდები მაგრამ ის მერაბ კოსტავამ რო არ მოინანია არ იყო ისე ფუფუნებაში გაზრდილი როგორც გამსახურდია არ გაუჭირდა იმ კოსტავას არც მე გამჭირვებია იმიტომ რომ ღარიბ ოჯახში გავიზარდე და ამ საჭვერს და ამ იმას და არ ვიყავი განებივრებული და არაფრად ჩავაგდე პირიქით კაცო დღეში სამჯერ არ დაგიგვიანებდნენ და მოქონდათ და
სად იყო კაცო დილას რო გავიდოდი და როდის უნდა მეჭამა და ვინ იყო და სადა და აი ეს არის ესე იგი და ეს გაუჭირდა და მოინანია ხო და ეს არჩვაზე კიდე ნუ აი რაიცი მე კიდე მეორე ჭირი ყავდა საწყალ გამსახურდიას რაღაცა რაზე ვლაპარაკობდი კიდე გამექცა სიტყვა სად ვიყავი სად დაუბრუნდი ხო აგერ ჩავიხედები კაცო ხო ედავებოდა არა და ტელეფონზე რომ შეხვდა მოისმენდა ლაშქერაშვილი რომ ზვიადი აგენტად ხო აგენტობაზე და იმაზე ხო ტაქსისტიო თუ რაღაცა და მე ვალენსაზე ვლაპარაკობდი და სად წამოვედი და სად რა არ ვილაპარაკე და ლეხვალენსა და ისა და ხო ტაქსისტი აუჩებებია თანზვიადისტებს აღარ ვიყავი კაცო 4 წელი რომ ტაქსისტი ვიყავი ტაქსის ბრძოლად ვიმუშაობდი თბილისში 22 წელი პარიზში ვიყავი წარმოიდგინეთ ახლა ევროპის ცენტრში ავტობუსზე ვუშაობდი გითხარით ხო 96 ადგილიანი და 4 მეტრი 60 სანტიმეტრი სიმაღლეში და Facebook-ში დევს ის ჩემი სურათი გადაღებული ავტობუსის ბრძოლი რო ვარ ხო და ამხელა პასუხისმგებლობა მქონდა და ხო იმას ვიძახდი რომ მე ესე იგი ეს რაც მქონდა ჩაბარებული და პასუხისმგებლობა მე შევასრულე არავინ არ დამიზარალებია და გამსახურდია მაგერ პრეზიდენტობად და იმიტომ ვთქვი რომ არასწორი გზით წაიყვანა მეთქი არასწორი გზით წაიყვანა ნუ ის იყო ახლა მოეწონება ვინმეს არ მოეწონება ზეგავლენის ქვეშ იყო ამაზე მე მოგვიანებით ვილაპარაკებ ცოტა სხვა მომდევნო ჩანაწერებში ეხლა კიდე გამექცევა სიტყვა ხო ნუ გარდა ეხლა ვლაპარაკობ ავტობუსის ძღოლი ვიყავი მეთქი ავტობუსის ძღოლი იყო აი ეს კაცი რა ქვია დონალდ ტრამპმა რომ ტელეოპერაცია ჩაატარა და მილიარდ სიტხოვს მილიარდად შეაფასა ვენესუელის პრეზიდენტი რა ქვია მადურო ნიკოლო მადურო მილიარდად შეაფასა გადაიხადეთ მილიარდი წაიყვანეთ ვაჭარი ეს ვაჭროკანე ეს დონალდ ტრამპი კაცო ყველაფერს ფულზე ანგარიშობს გაიგე და იმის არ იყოს მანერჰეიმის რა ქვია სახელმწიფოსო ვაჭრები და ისენიო რა ქვია თაღლითებით როგორ რაღაცა ქნა თქვამი არაშენებელო ქვეყანას პატრიოტები აშენებელო და აგერ ეხლა პატრიოტი არის დონალდ ტრამპი ამერიკის თუ ვაჭარი არის და სუფურზე ლაპარაკობს და ვეღარ გაიგო ხალხმა ვინ არის მართლა ხო და აგერ მადურო იყო ავტობუსის ძღოლი და გახდა ვენესუელის პრეზიდენტი არ დაუწყიათ იმათ არ ყავდათ ალბათ ამისთანა გათახსირებული მანანარჩვადისნაირი გათახსირებული ხალხი არ დაუწყიათ რომ ავტობუსის ძღოლო და ისე თუ და შეასეთო არც პოლონელებს იმას უქნიათ რა ქვია რომ ეს ელექტრიკია და აი ეს არის საქართველოში ის არის გამეფებული ისე ხო აგერ ფილმი რო არის გადაღებული უდიპლომო სასიძო საიდან მოდის ეს არის აი სწორედ რომ ქართველებს გვაქვს რაღაცა ეს ჩაწიკლული რომ უნდა დიპლომი გქონდეს უნდა ეს გქონდეს ხო რა არის ახლა ნუ რა დავარქვა სხვა ხო რაღაც საგვაქვს ჩვენ შრომის დაფასება არის ის ხალხმა ისა პატრიოტობას ხო ვაფშე არა აქვს ისა თავარი ფულია მით უმეტეს ახლა ამ დამოუკიდებლობის დროს ხალხი გააგიჟდა სულ და ფულის მეტი არაფერი არ ელანდებათ აგერ ქვეყანას ყიდია ხო ვისაც შეუძლია ყიდის და ვინც არა და რამხელა განსხვავება ამ იდიოტმა ამ დეგენერატმა რა ქვია ივანიშვილმა შუა გაკრიფა და რა მოხდა ერთ ხარეს მილიონერები წარმოიქმნა და მეორე მხარე შივრები იხოცებია ხალხი შესაძლებელი არ არიან ესენი შივრები იყვნენ და დაიხოცნენ
ეგერ გამოდიან ზოგს წამალი არა აქვს, ზოგს ფული არა აქვს, ოპერაცია გაიკეთონ. ზოგი ნახევრად თუ თლიანად შიმშილობს და ეგერ ბავშვების ისენი არის Facebook-ში შესვლა აღარ მინდა ბავშვები შიმშილობენ და რა ვიცი მე და ლოგინად ჩავარდნილი ხალხია იქ ლოგინად ჩავარდნილი არის თუ ავათარი თუ მუშევარია თუ რამე აი ყველას ვეკითხები ხომ მიეცეთ 97%-მა იმას გამსახურდიას ხო დაგაყენათ გზაზე და აგერ მოხვედით ვიზია მერე შევარნაძემ ხო ხო ვიღაცა მომიყვა ახლა უცებ გამახსენდა გადახვევა მომიხდება და მე ნუ ლაპარაკში ვუთხარი რომ გამსახურდია საზე ადანაშაულებ და რაზე მეთქი და არ გაუფრთხილდა მეთქი საქართველოს რო ჩააბარეს მეთქი უნდა გაფრთხილებულიყო და ყველა ღონე უნდა ეძია რომ აი შევარნაძე იყო თუ რაღაცა და არ უნდა მომხდარიყო ეს მეთქი თუ გამოუვალი მდგომარეობა აღარ ქონდა მეთქი ნუ მაშინ რაღაცნაირად უნდა მოეგვარებინა ეს საკითხი მშვიდობიანად გადაეცა და არ იქნებოდა საჭირო ეს ამდენი ხოცვა-ჟლეტა და ნგრევა და რა ვიცი მე ხო რაც მოხდა 91 წლიდან დაწყებული 92-93-ში გაგრძელდა და ეს ამდენი ზარალი არ იქნებოდა სულ არაფერი ეგერ აფხაზეთში 30,000 ქართველი დაიღუპა და ისა 300,000-ზე მეტი ქართველი იქიდან გამოყარეს და ყველამ იცის ხო რომ გაგრაში ეგერ ისე იყვნენ გამხეცებულები ქართველებს თავი მოაჭრესო და ბურთივით აგორებდნენ იმაზე ხო და ეს არ მოხდებოდა მეთქი და ნუ ახლა ქართველების ამბავი არის შენ და ვიღაცა იქ და მაგას როგორ მოვიდა იციო ანეკდოტი მოყვა აი ანეკდოტის ვარიანტიო ოსივით მოვიდა რა ოსი არის ახლა ვინ ოსია მოკლედ ვიტყვი და დიდი ხნის ის არ არის ახლა სადღაც ბაზრობა არისო რა და ოსი არისო და გაიარა და დაინახაო სომეხი იმას ჩიტებს ყიდისო გალიაში უზისო და მივიდა და ელაპარაკაო რაღაცო და ნუ უთხრა რაღაცა რა 20 მანეთი თუ 50 მანეთი თუ 100 მანეთი რა ვიცი და ხო ვა რა ლამაზი ჩიტიაო კაცო და როგორ მინდაო და ფული არ მაქვსო და სომეხმა უთხრა მომეციო და კი ბატონო მოგცემო ოსმა დათანხმდაო კარგიო მაშინო ხო და აბა მაშინო არ მომატყუო მომეციო ხელში დამაჭერინე ეს ჩიტიო და სომეხმა გამოიყვანა ამ გალეიდან ეს ჩიტიო და მიცა და რა ლამაზია ჭრელია რაღაცა ფერებშია ამე და ხელში დააჭერინა და აბა მიდი ეხლაო და წაიკუზაო თუ როგორ არის ჩაიხადე და რამე და ეს ჩიტი უჭირავს ამოსო და სომეხმა რომ მიაწვაო და ეთკინა თუ რა იყო და ერთი კი წამოიკლავნაო ვაო და ხელი მოუჭირა ამ ჩიტს მოულოდნელობით თუ სიმწრისგან თუ ეთკინა ტკივილისგან და მე ყვირილი დაიწყო რო ვერ მოახერხა მეტკინაო სიტყვა ვერ მოიგონა თუ შეცვლა თუ რაღაცა იყო და ჩიტი მოკვდაო ყიროდაო და აი ესე მოვიდაო გამსახურდიასო მისცესო პრეზიდენტობა დააჭერინეს ხელშიო ხო და შევარნაძემო ადგაო და აგერ რა დამართავო ხო და წაართვა ეს პრეზიდენტობაო და რო გაიქცაო მერეო ჩავიდა გროზნოში მერე სადღაც რუსეთში თუ შვედში ხო და მერე ყვიროდაო აი ესე მოხდა და ისე და ჩიტი მოკვდაო რა ფაქტიურად წამართვეს და ესე პუჩისტები და რამე რაღა დროსი არის ხო აი მოსივი დაემართაო ნუ ახლა სულთლად მასი არ არის მაგრამ ესენი რომ გამოდიან და იძახიან აი ზვიადი ნახე ამერიკელებს იმაშვებაო რა ქვია როგორ აკრიტიკებს რომ ამერიკა არის კოლონიალური ქვეყანა იმანისქნა ასე და ომებს აწარმოებს და მაგას დაამხეს ჩემი თავრობა
მე ხლა ერთი ადამიანი ვარ ხო და ესენი ბევრი არიან ჩემზე მეტნი არიან ну წარმოვიდგინოთ მე ერთი ვარ თქვათ ამის მთქმელი და ისინი კიდე უფრო მეტნი არიან 10 20 40 რა ვიცი მე რამდენია ზვიადისტი ხო და იზახია რომ ესე არის და მაგრამ იმას არ იზახია რომ როდისა თქვა ამერიკელებს ლანძღვა და ისა მხილება თუ რაღაცა კრიტიკა დაუწყო რო გააგდეს კიდე პუჩი დაარქვი და კიდე ისა აი იმის მერე ესე იგი 1992 წლის 6 იანვრიდან მანამდე აბა გამოიტანონ და თქვა რომ ამერიკას ლანძღავს ეს რომ ამერიკა თუ გააკრიტიკა უძრავ მაინც სანამ პრეზიდენტი გახდა ну რუსეთის იმპერია და საბჭოთა კავშირი იყო ეს მტერი და ისა კი ბატონო ვეთანხმები მაგრამ მე ამერიკა უხსენებია საერთოდ არა ბატონო ესე იგი აი ეს არის რომ როცა აწყობთ როცა რა დროებში იმაშვებიან იქით გადაიტანენ აქეთ გადმოიტანენ და როდინდელ ნათქვამს მე წინ წამოსწევენ აი უყურებთ აი რა თქვა მაგრამ რომ სანამ გახდა პრეზიდენტი მაშინ გამختار მაშინ ეთქვა ხო მაშინ უნდა ეთქვა ეს ამერიკა რომ იმპერიალიზმია ეს არის ის არის გაეკრიტიკებინა ხო არა ბატონო მაშინ ჰელსინკის კავშირი ჰქონდა აკვიატებული და ჰელსინკის კავშირი ვინ იყო ხო თქვი ეგერ ისი დაარსებული იყო ზბიგნევ ბჟეზინსკი იყო სათავეში მისი ინიციატორი და როთშილდების ბანკი აფინანსებდა და ну თელი ის არის ხო სადმე გავგონია ვინმეს ბჟეზინსკიზე ან მაზე რა ქვია გათახსირებულს ამას ჯორჯსონზე რამე ეთქვას კრიტიკული ან როთშილდები გაელანძღა რომ ეს ასეთები და არა ბატონო არა აი რო დაამხეს და რო გაიქცა აბა რუსეთში ჩავიდა და რუსეთში დაიწყო მე ამერიკის ლანძღვა და რუსები არ დაუშლიდნენ ხო ასე არის რა შეება კოკო რეებსაწერს კიდევ ნახოთ აბა ხო აგერა ეხლა აქა ამ სასამართლოს სვლელობის გარკვეულ მომენტში იქ იყო ჯაბა იოსელიანი ფეხზე წამოდგა და იკითხა აქ რა ხდება და საბუთები გააქვთ მოიტანეთ თუ არა და ეს დაბრალებები რას გავსო ესე იგი არანორმალური ეს გათახსირებული ეს კოკო გამსახურდია გაიგეთ ჯაბა აგერ არის ვიდეო კაცო და ეს სლის ესე იგი ჯაბას შეუცვალა ესე იგი ტექსტი შეუცვალა და ჯაბა ესე იგი გამოიყვანა ჭავჭავაძის ზურაბ ჭავჭავაძის წინააღმდეგი და თუ გაქვთ რამე სამხილებელიო დრამეო აგერა დაიცადე თუ საბუთები გაქვთ რა ხდება თუ საბუთები გაქვთ მოიტანეთო თუ არა და ეს დაბრალებები რას გავსო ესე იგი ეს მიანიშნებს რომ იქ საბუთს გამსახურდია თხოვს ზურაბ ჭავჭავაძეს ხო ერთი საბუთი რა საბუთი უნდა ქონდეს ეხლა ვინ დაუწერდა იქ რომ შენ დამირეკე და იმას ზვიადმა დამირეკა და ეს მითხრավ და ვილაპარაკე მაგის შესახებ რომ ვერ დავამტკიცებდი ვერც მე და ვერც ის ვინც თქვათ ვისაც დაურეკა შალვა თაყაიშვილი ცხონებული გიორგი წერეთელი ისიც ცხონებული და აგერე ცოცხალი არის ჯერ კიდე ჯერ არ მომკვდარა ეს ოთარა ზურაბიშვილი და შეეკითხოს ვიღაცამ გამოიყვანონ და ალაპარაკო კაც იმაზე უყურე ეგერ მე არ მიშვებენ ტელევიზიაში და მას რა ქვია იმას გიორგი თარგამაძემ დასვა და ალაპარაკა და მიწოულის სტუმარი იყო და ის კი არა და რუსთაველზე რო დაინახავენ ერთი ორჯერ თუ რამდენიჯერ გამოჩნდა და მიახტებიან ეს ჟურნალისტები და ბატონო ოთარ და ისა და რა ვიცი მე ვერავინ ვერ ამხედავს და ვერავინ ვერ მომაგნო ხო და ისაო და სწორედ ჯაბა იოსელიანი იძახის იქ ყველაზე ნუ იმ ვახსენე თუ არა არ ვიცი მე
კაკო ბაქრაძე რომ გამოვიდა და იჩერჩეტა რაღაცა ფილოსოფია არის რამე რომ და მოყვა არც იქით თუ არც წვადი და წავითომ და არც ის რა ქვია შამპური და ამა პირდაპირ თქვა რომ ასე უიმე არაფრის იმითიო სწორედ გამსახურდია ხარეს უთხრა რომ კაკებე შენ კაკებე ხარო შენ ისაო როგორ არის ეგა თუ არაფერი ისა და ეგრე არ წავალ საქმეო ცოტა ისა და ეს კიდე შემოატრიალა და ვითომ ამათ იმაშა საქმე გაიგე ამის წინააღმდეგ და მერე განაგრძობს თემურ ქორიძე ამ დროს ხმამაღლა იკითხა ეს კაცი ვინ არისო მას განუმარტეს ეს კაცი ჯაბა იოსელიანია ილია ჭავჭავაძის საზოგადოების დარბაზის წევრიო ეს იოსელიანს აღარ მოეწონა და შეკრება დატოვა სასამართლოდან ასე წავიდა აკაკი ბაგრაძეც ეს სასამართლო რომელმაც ზვიად გამსახურდიაზე ორკესტრირებული თავდასხმის ეს არის ხო კაკო ბაქრაძე წავიდა და ისაო ამის გამო არ წასულა ჯაბა იოსელიანი თემურ ქორიძემ რამე თქვა ურებს ეხლეს ხო ბარემ თემურ ქორიძეა ნახსენები სხვაგან მე ვერ დავინახე თემურ ქორიძეს უნდა იქ არის ვიდეოში გაიქცა გამოიქცა რაღაცა ცდილობს რომ სიტყვაში გამოვიდეს და ფეხებზე დაიკიდა გამსახურდიამაც ჭანტურიამაც ხო და სიტყვა არ მისცეს მოკლედ ესენი აქტიურობდნენ და თავისიანს არ მისცეს სიტყვა და მე ძალიან გულნაკრული ვარ რომ რატო არ მისცეს სიტყვა რომ მაინტერესებდა რა სიტყვა თემურ ქორიძე თემურ ქორიძე ალბათ რაღაც კაკო ბაქრაძის ვარიანტ სიტყვა და საშუალო რაღაცას გამოიყვანდა არც მას რა ქვია ზვიაც დაწყვიტავდა გულს და იქით და აქე და რა იცი მე რა სიტყვა და ძალიან მაინტერესებს ნეტა მიეცათ სიტყვა და თქვა რა რაღაცა რა მოხდებოდა ახლა 1 წუთი 2 წუთი რომ ხო თემურ ქორიძე უკვე აღნიშნე რომ ჩემსა და ზვიად გამსახურდია შორის ის იყო რა მეკავშირე იყო ესე შუამავალი იყო მე იმას ვაძლევდი რაღაცას ზვიადი აძლევდა ჩემთან მოკონდა და გადამცემი ესე იგი აი პირდაპირ თქვა ფოსტალიონივით იყო რა შუამავალი კაცი იყო კონსპირაციას ვიცავდით რა ვითომ ასე გამოვიდა რა მაშინ საბჭოთა დროს ასე ერქვა ხო რამდენი ხანი ვლაპარაკობ ხო ბევრი აქვს ალაპარაკო ხო და რა ვიცი ხლა რა არის იცით ორი სიტყვით შეიძლება თქვას ადამიანმა ვინმე ვიღაცას დააბრალოს და მერე უყურე აი ხლა მაგალითს მოიყვარ ხო თქვა წეღანი თუ გუშინავ თქვი თუ გუშინცი როდის წინა გადაცემაში ის რო გაუშვეს რაღაცა პატარა 2 წუთიანი თუ 1 წუთიანი გამსახურდიას და ჭანტურიას ნათქვამი და სხვა არაფერი და 25-26 წელი ხალხი აი ამაზე იყო რომ გამსახურდია იყო კაკების აგენტების მხილებაში და საქართველოს წრებს ამხელდა და ებრძოდა და კაგები იმას დაძდევდა და ეს კიდე არ ემორჩილებოდა მოკლედ დაუმორჩილებელი ის გმირის ის შეუქმნეს ამ ტელევიზიაში და ამ დროს ეგერ კოკო გამსახურდია აქ წერს რომ გამსახურდიას დისკრედიტაციისთვის გაუშვესო ისაო რომ აი ან ტელევიზიაში ან ვიღაცაზე ან გამოკითხვა ჩაატარონ ნებისმიერი რომ ვისი დისკრედიტაცია იყო აი ეს რამდენიმე წუთიანი გაშვებული და რამდენჯერმე გაამეორებინეს საბჭოთა ტელევიზიამ ერთი ხარხი იყო ხო მეორე არხი არ იყო და აი ხლა რო არის რამდენი ტელევიზიები არ იყო ასეთი და საშუალება არ იყო რომ წასულიყო კაცი და ეთქვა ხო და ვისი დისკრედიტაცია იყო იმ ზვიად გამსახურდიასი და ჰელსინკის კავშირის თუ ზურაბ ჭავჭავაძის და აქეთა მხარე რომელიც აი ჩემ პოზიციას იცავდა და იმის იმას რა ქვია წილისწამებას ამხელდა
ჩაატარონ თუნდაც გამოკვლევა და რა ვიცი მე რაც უნდა ისაქნა ხო არაფერი ისეთი ეხლა მაგალითი მეთქი მაგალითს გეტყვით ხო მოისმინა 1000-მა კაცმა ეს 1000-მა კი ერთელმა ქვეყანა მოისმინა და 26 წელი ეს უტრიალებდა და ეს დაიმახსოვრა ხალხმა ეს და ერთმანეთში როცა იყო რამე ლაპარაკი და რამე და რომ ნახსენები იყო ეროვნული მოძრაობა ამას ლაპარაკობდნენ აი ზვიად გამსახურდია და ესა და სწორედ ზვიად გამსახურდია შეუქმნეს ეს რეკლამა გაუკეთეს და შეუქმნეს სახელი და სწორედ ამით არის ეს შეწუხებული და გამწარებული იმაში რა ქვია წერილში საგაზეთო მასალა მიდევს ხო იქ ცოტა ამონარიდები წავიკითხე რომ ლაშქარაშვილსო უქმნითო იმასო რეკლამირებას უწევთო თავის წარმომადგენელს თავის მეგობარს თენგის გუდავას ეუბნება იმაში სატელეფონო საუბარში ვინ ვის უკეთებდა რეკლამას აი ეს არის სწორედ ზვიადს გაუკეთეს რეკლამა იმ მომენტში ის რომ რაღაც ერთწუთიანი თუ არც კი იყო ალბათ ერთწუთიანი ხო აქ არის ახლა ეს Facebook-ში დავინახე ძმები არიან წამოსულები ნემსაძეები ერმილე და დათო დავით ნემსაძე და ერმილე ნემსაძე და ერთი გადაცემა ხო ორივეს აქვს ეს რა ქვია YouTube არხია ყოფილა მე არ ვიცი მე ვერ გავიგე როგორ უნდა იმას აქნა იქ არიან რაღაცა როგორ არიან ამ YouTube არხს ეძახიან და ყოველთვის გამოდიან და რაღაცებზე ლაპარაკობენ პოლიტიკა ძირითადად პოლიტიკურ იმას ხო საკითხებში და ერთ ვიდეო ჩანაწერში ამ ერმილე ნემსაძემ თქვა რომ ვიღაცამო ჩემზეო თუ დავიცეო თუ ჩვენზეო თქვა რომ საფრანგეთშიო რომ წავიდა ესე წავიდა თუ წავიდნენ როგორც ის რა ქვია რა ქვიათ მათ ჰომოსექსუალებიო ისე ჩატარდნენ ჰომოსექსუალები თუ პიდარასტები მაგ იმაში რა ქვია ვერ ვერკვევი და თუ არა და არის ჩანაწერი ერმილე ნემსაძის ხო და აგინა და რა აგინა ეგ რა თქვაო და როგორ და რანაირად და ეხლა ვიცის ეს როგორ ხდება და რამე და კი არიან გაძნელებული არის ესე იგი ეს ჩაბარებას ვეძახიან აზილს რო ითხოვენ და მიზეზს ეკითხებიან ხო საფრანგეთში და არის ზოგიერთები რომ ამას ასახელები რომ აი ჩვენ ესა ვართ და იქ LGBT-ს ხაზით და ჩაგრავენ და აღარ შეგვიძლია და ესე და არის რაღაცა მიზეზი აქვს რომ აგერ ტაბურეტკები დაგვდებენ ეგერ ქცემეს არ გვატარებინებენ რა ქვია იმას აღლუმია თუ რა ქვია პრაიდი თუ რამე და ამის გამო და ესენი ზოგმა აიღო კი ხო და ამას დააბრალა ვიღაცამ ეხლა სახელი და გვარი რა თვიდა პირდაპირ სახელსა და გვარს ასახელებს ერმილე რომ ამან ესაო და მე მიდის ამისგან აგინა რა ვიცი მე ცოცხალი და მკვდარი არ დაუტოვა რა მართალია ერმილე კაცო რა იცის იმანი და როგორ იყო რა იყო და არა და ვინც ეხლა მოისმინა ეს იმი ვიღაცა გათახსირებული ეს ცილის წამება ამ ერმილე ნემსაძეზე შეიძლება დაიჯეროს იმიტომ რომ ამ საფრანგეთში რო ჩამოდის და ამ LGBT-ს რაღაცას რა ვიცი 60 სახეობის ის არის რომელიც დაიბრალებს ადამიანი ხო და მე ახლა საფრანგეთში ხანვის შეხვდები ხანვის და ერთ საუბარს შევხვდი სადაც ლაპარაკობდნენ რომ ვიღაცა ჩაბარებულა ასე და არ იყო ეს რა ქვია ჰომოსექსუალი თუ პიდარასტი და გამოცდა გაატარესო ხო როგორ რანაირად აი ასეთი მიდრეკილების ხალხთან მოათავსეს რა ქვია იმას კონკუბინი თუ რაღაცა კოაბიტაცია შეიყვანეს ესე იგი კოაბიტაცია გაუკეთეს ახლა რო ჩამოვა კაცი საცხოვრებელი სახლი უნდა მიცენ ხო
ზოგი პალატკაში ცხოვრობს სანავისა და აძლევენ ასე და ამისთან ახალს მიცეს საიმაში ვიღაცებთან ასეთ ხალხთან და იმ ხალხს მერე შეეკითხნენ რომ როგორ არის ისა და იყო შემთხვევა რომ უარი თქვეს იტყუებოდნენ ეს რა LGBT რა ისა ვაჟკაცი ხალხი რამე და იმათ არ მიცეს ესე იგი და გააგდეს იმიდან საცხოვრებელი ბინიდან სადაც ეს LGBT-ს ხალხი იყო და ზოგმა კიდე ახლა რა ვიციო და ერთს უთქვია ვიზეც ლაპარაკობდნენ რა ვქნა ახლა უკან გამაგდებდნენო და ვიკისრეო რა ახლა იმის არ იყოს გამოთქმისა რას ნიპედარასთ ხო და ეგ არისო და მერეო რომ მომცე საბუთიო და ეხლა აღარ ვაკეთებო მაგასო მაგრამ ასე თუ ისე გამოცდა ჩავაბარებინესო რა ეს არისო და მომცე საბუთიო ხო ეხლა რა მინდა თქვა რომ იმ ვიღაცა გათახსირებულმა ცილი დავსამა ამ ვიჩს თუ ძმასაც თუ რა ვიცი ასე ჩაბადნენო ამ მიზეზითო და ეს იყო გამწარებული და მე ვეტყვი ერმილეს რომ აგერ არის ხო საჯაროდ ლაპარაკობდა შეუძლია ეს მოისმინოს საბჭოთა პერიოდში კაკებეს აგენტობას რო დააბრალებდნენ კაცს იგივე ხარისხი იყო რაც მაგას დააბრალეს პედარასტობა თუ ჰომოსექსუალობა თუ რაღაცა ვიღაცა ხო და მაგაზე იყო ლაპარაკი სწორედ იმ ღირსების სასამართლოზე და მერე ზვიადმა ხო რაც იყო როგორც იყო და ახლა რატო გაუსვი ამას ხაზი რომ ეს ერმილე და მისი ძმა არიან ზვიადისტები აი როგორ გითხრათ რა მოწამლული აი შიზოფრენიოს ჭირთ აი დაზომბირებული ზვიადისტები არიან მაგრამ უცნაური რა არის ესე იგი არანორმალურია თქვათ მე არანორმალურად მიმაჩნია რომ ერმილე რო არის ისა ზვიადისტი და ზვიადისტებში ტრიალებს ხო აგერ ის რო არ რაღაცა ჩამოყალიბებული ის რა ქვია ქართველთა გაერთიანებაო თუ ბევრი ქართველების გაერთიანება რაღაცა ქვია ეს დემორ გეორხელიძე რო არის ეს ჭაბუკაშვილი რა ქვია დათო დავით ჭაბუკაშვილი მერე ის რა ქვია ზაქარია როჭიკაშვილი ხო და ამათთან ამხანაგობდა იმითი წევრი არის და არ ვიცი ახლა როგორ არის გამსახურდია რომ მეუბნებოდა ჩვენი წარმომადგენელი იყავი და მე ჭავჭავაძის საზოგადოების წარმომადგენელი ვიყავი და ზვიაც ყავდა ის რა ქვია თავის წარმომადგენლად დასახელებული თენგიზ გუდავა სწორედ აი იმაში რო ელაპარაკება ტელეფონზე და გაზეთი არის და ჩემ ბლოგზე დევს და ვისაც საინტერესებს ნახავს ხო და იმისი წევრი არის ხო და რა მინდონა მე თქვენ ზვიადისტებში ტრიადებს ზვიად საქებს რაღაცებს გაიხსენებს ზვიადი არის და ზვიადი ის არის წმინდანად ცხადებენ გმირი ეგარაფერი კაცო გმირი ისედაც არის და ასედაც ხო და ამ დროს არის ეს სტალინისტი არის სტალინს აქებს ბიჭო როგორ არის ახლა ზვიადს ეზიზღებოდა და ეჯავრებოდა სტალინი ხო და აგერ არის ვიდეო ფაქტი არის გრიშა ონიანი ლაპარაკობს რომ იმან მითხრაო რა ქვია შინაგან საქმეთა მინისტრი იყო ხაბულიანი რომ ეს ბარელიეფი მააქვსო იმაზეო რა ქვია ბორტზე მეკეთაო კოსტუმისო და შეატრიალეო ანდამალი და მერე გაიკითეო ხო და თვითონ მერე ისა მაინც ანახა ეს რომ აიო შენგულისთვის შევატრიალეო ზვიადო ონიანს უთქვია და ფუიეშმაკსო ზვიადმა დაიწყო ასეო ესე იგი სტალინს მიიჩნევდა ეშმაკად ზვიად გამსახურდია და ეს კიდე სტალინისტია ვერ გავიგე მე ეშმაკისა და ღმერთის ორივე მსახური შეიძლება იყოს ადამიანი აი ეს არის და ორი ახლა აგერ კონსტანტინე გამსახურდია წერს აი აქ წეღან წავიკითხე თუ არა და ისაო იმაზე კოსტავაზე წერს რომ მიუხედავათო რომ ორივე საზოგადოების წევრი იყო მე მიუღებლად მიმაჩნდა რომ მერაბ კოსტავა
იძახდა რომ ილია ჭავჭავაძის საზოგადოების თან გამგეობის წევრი ვარ და თან მათი მოწინააღმდეგე მტრულად განწყობილი და ის რომ გააკეთეს პუჩი რომ მოაწყეს და სხვა მითვისება უნდოდა და სანახევროდ რა დაარქვეს მაინც ხო იმ რაღაცა საზოგადოებას ილია მართლის საზოგადოება იმის წევრიც იყო მე სხვა ვიდეოში უკვე 2015 წელში რამდენი წელი გავიდა ხო 10 წლის წინ ჩანაწერში მაქვს ნათქვამი რომ ერთ-ერთ შეკრება იყო თუ რა იყო მერაბ კოსტავა სახლში ვიყავ სწორედ და კედელთან მივიტანე და ერთ სკამი როიდო მეორე სკამი მიუგდე და მერაბ მეთქი მოდი აბა დაჯექი და მივიდა და ერთ სკამზე დაჯდა ხო და რატო დაჯექი ერთზე ორივეს დაჯექი მეთქი ორივეზე ორნა დავჯდო კაცო სხვა რა ორტრაკაო თუ რაღაცა თქვა აღარ მახსოვს და აბა ეგ როგორ არის მეთქი კაცო ის რა ქვია ილია მართლის საზოგადოების წევრიც ახარ ილია ჭავჭავაძის და ანიქით უნდა იყო ანაკეთ ეგრე ხო არ არის მეთქი როგორ შეიძლება კაცი ღმერთსაც ემსახურებოდე და სატანასაც ხო ანიქით უნდა იყო ანაკეთ ხო აი ესეთი ის არის რა ხალხი ესე იგი როგორ არის ახლა ემილე ნემსაძე ვახსენე და იმიტომ რომ ის იმ კაცმა რო თქვა და ვიღაცამ რო გაიგო თქვა რამდენი ახლა მე არ ვიცი 10 კაცი 100 1000 თუ 10000 იყო მე ερμილეს ნათქვამი და ამის ლაპარაკი არ გაუგონია იქიდან ნახევარს და იმ ნახევარს ხო რამდენიც არ უნდა იყოს 500 კაცი 1000 კაცი თუ რატო უნდა კონდეს ჩუდი წარმოდგენა ερμილე ნემსაძეზე ვაშკაცი კაცი არის ხო და ახლა ეს მე რაც ავთქვი ეს ის არის რა ქვია სხვა საკითხი არის სტალინისტიც იყო და ზვიადისტიც იყო რაღაც შეუთავსებელია და იმიტომ მოიყვანე ეს მაგალითი მერაბის რომ ორი სკამი დაუდგი მეთქი ხო იგივე ახლა ივანიშვილზე იძახიან ხო აგე რამდენი წელი არის და ამერიკასაც იმაშვებოდა რა ქვია უქნევდა და უკიცინებდა კუც და რუსეთსაც ესე იგი და დაარქვეს კიდევაც ორტრაკა დაარქვეს ამას რა ქვია ივანიშვილს და დღემდე ვერ გარკვეულა მიუხედავად იმისა რომ 2024 წლის 29 მაისს გამოვიდა რუსთაველზე იქ მიტინგი რომ მოაწყეს იქ ამერიკას გადაუდგა აშკარად იმისთვის იყო ეს მიტინგი მოწყობილი გლობალური ომის პარტია უწოდა და დაგმო ეს და ერთი ამბავი და deep state-იო თუ რაღაცა და დღემდე ეს არის და ამ დროს არ არის მაინდა-მაინც ესე იგი დაპირის მაინც ინარჩუნებს რა არ არის ეს რა ქვია განსაზღვრული ზუსტად რომ საით და როგორ მაინც ორი მასშტაბა რა ქვია ორი ბატონის მსახურობას განაგრძობს ხო და კარგი მარტო აღარა ვარ ოჯახის წევრები ბრუნდებიან სახლში და ხმაური რო აღარ იყოს და არ შევაწუხო აქ შევაჩერებ მე საუბარს დავიმახსოვრებ ესე იგი ორი ბატონის მსახურობაზე მაქვს საუბარი ერთ-ერთ ვიდეოშიც და მე მგონია Facebook-ის იმაზე რა ქვია ლაპარაკი მაქვს ივანიშვილი მეთქი ტრუფალდი მოსავით იქცევა მეთქი ორი ბატონის მსახური და არ გამოვა მასე მეთქი ან იქით უნდა იყოს ანაკეთ ან ამერიკის მხარეს უნდა დადგეს დასავლეთის ევროპის თუ რაღაცა და ან რუსეთის და თუ არა და საერთოდ უნდა დამოუკიდებელი იყო არც რუსეთი არც ამერიკა არც ევროპა საქართველო ვარ და მორჩა გათავდა და ამხანაგობა მეგობრობა და თანამშრომლობა ყველასთან შეიძლება კაი აქ დროებით შევწყვიტავ ჩემს საუბარს მადლობთ ყურადღებისათვის და როცა მექნება საშუალება
გავნაგრძობ, რა თქმა უნდა, იგივე აი ეროვნულ და პოლიტიკურ თემაზე. კარგად იყავით, მადლობა, გაიხარეთ.